ის აბერსის კლინიკაა, მსოფლიო დონის ამბულატორიულ სტაციონარული ტიპის მრავალპროფილიანი სამედიცინო პროფილაქტიკური დაწესებულება. 2008 წლიდან მოყოლებული კლინიკა მსოფლიო სამედიცინო სიახლეების კვალდაკვალ საქართველოში ბევრ ინოვაციურ მეთოდს ნერგავს. აბერსის კლინიკის პაციენტებს, გარდა იმისა, რომ გამოცდილი პროფესიონალი ექიმები ემსახურებიან, მათ ასევე შესაძლებლობა აქვთ ბოლო თაობის სამედიცინო ტექნოლოგიების დახმარებითაც გაიგონ დიაგნოზი ან იმკურნალონ ეფექტურად. აბერსის კლინიკაში ამჯერად მორიგი სიახლე ინერგება, რომელთან დაკავშირებითაც კლინიკის საკონფერენციო დარბაზში ღონისძიება ჩატარდა თემაზე: მოძრაობათა დარღვევების ქირურგიული მკურნალობა, ტვინის ღრმა სტიმულაცია. ტვინის ღრმა სტრუქტურების სტიმულაციამ საკმაოდ დიდი როლი დაიკავა თანამედროვე კლინიკურ ნეირომეცნიერებაში, რომელიც აერთიანებს ნევროლოგიას და ნეიროქირურგიას, და ის გულისხმობს მინიმალური ინვაზიური ნეიროქირურგიული ჩარევით ტვინის იმ სტრუქტურების სტიმულაციას. გარკვეულ შემთხვევაში ეს იქნება მათი აქტივობის გაზრდა ან შემცირება. ეს დამოკიდებულია, როგორ პასუხობს ტვინის ესათოის სტრუქტურა ამ გაღიზიანებას, რაც არის საფუძველი ძალიან ბევრი დაავადების, ასე ვთქვათ, მკურნალობისა. ეს ყველაზე უფრო გავრცელებული, რაც ადამიანებისთვის გასაგები, ეს არის პარკინსონის დაავადება, ეგრეთ წოდებული მოძრაობითი დარღვევის ძირითადი ფორმა, რომელიც საბედნიეროდ მკურნალობს მას საკმაოდ წარმატებულად, მაგრამ გარკვეული ეტაპების შემდეგ აი ეს მკურნალობა, რომელიც ძალიან ტრადიციულია მთელ მსოფლიოში და მიღებულია, არაეფექტური ხდება. აი როდესაც ეს მკურნალობა ხდება არაეფექტური ან ნაკლებად ეფექტური, აქ მოდის სწორედ ნევროლოგი თერაპევტის ან თერაპევტული მკურნალობის დამხმარეთ ნეიროქირურგი, რომელიც მინიმალური ინვაზიური ჩარევით ახდენს ტვინის იმ სტრუქტურების სტიმულაციას, რომელთა დისფუნქცია არის აი პარკინსონისთვის დამახასიათებელი. ეს იქნება ტრემორი, ანუ კანკელი და დაშეშება, ანუ აი რიგიდობა, რასაც ჩვენ რიგიდობას უძახეთ, უწოდებთ მისი მიზეზი. ეს მეთოდი საკმაოდ ეფექტურია. დღეს ხდება მისი გავრცობა სხვადასხვა პათოლოგიებზე და თუ მოხდება მის იმპლემენტაცია საქართველოში და ამისი, ასე ვთქვათ, გარკვეული წინაპირობა უკვე არსებობს, რასაკვირველი, ძალიან დიდი წინ გადადგმული ნაბიჯი იქნება ქვეყანაში ნევროლოგიური დაავადებების თანამედროვე მკურნალობის მიმართულებით. მკურნალობა ამ მეთოდით ხდება იმ პაციენტებისა, რომლებიც რეფრაქტერული არიან მედიკამენტური მკურნალობის მიმართ. მაგალითად, ესენციური ტრემორის შემთხვევაში, რომელიც ფართოდ გავრცელებული ნევროლოგიური პრობლემა არის, მთელი რიგი მედიკამენტებისა შესაძლებელია ეფექტური იყოს, თუმცა პაციენტების დაახლოებით 25-50% არ ექვემდებარება მედიკამენტებით მკურნალობას და მას აქვს მკვეთრად გამოხატული ძალიან შემაწუხებელი და ცხოვრების ხარისხის გამოუარესებელი კანკალი. ასეთ შემთხვევაში გამოიყენება ეს მეთოდი, ტვინის ღრმა სტიმულაციის მეთოდი. ეს მეთოდი ყველაზე ფართოდ პრინციპში გამოიყენება პარკინსონის დაავადების დროს. პარკინსონის დაავადების შემთხვევაშიც იგივე პრინციპი მოქმედებს. ეს არის დაავადება, რომელიც კარგად ექვემდებარება მედიკამენტებით მართვას. თუმცა, რა თქმა უნდა, ეს არის ქრონიკული დაავადება, რომელიც არ განიკურნება, თუმცა მედიკამენტებით მართვას ექვემდებარება კარგად. თუმცა არსებობს სიტუაციები, როდესაც გარკვეული სიმპტომი, მაგალითად კანკალი, მდგრადი არის აი მედიკამენტების მიმართ და არანაირ შედეგს არ იძლევა მედიკამენტური მკურნალობა ამ შემთხვევაში. როდესაც ადამიანს აქვს ესეთი ტიპის კანკალი, პარკინსონის დაავადების მქონე ადამიანს, რომელიც არ ემორჩილება მკურნალობას მედიკამენტები და არის ცხოვრების ხარისხის გამოუარესებელი და მკვეთრად გამოხატული, ამ შემთხვევაში გამოიყენება ტვინის ღრმა სტიმულაციის მეთოდი, რომელიც ეფექტურად ამცირებს აი ამ ჰიპერკინეს, ანუ კერძოდ კანკალს. გარდა ამისა, პარკინსონის დაავადების დროს ამ მეთოდის გამოყენება შეიძლება დაავადების დაწყებიდან რამოდენიმე წლის შემდეგ, როდესაც ადამიანების საკმაოდ მნიშვნელოვან ნაწილს, ამ დაავადებით დაავადებული ადამიანების, ეწყებათ გარკვეული არასტაბილურობა, ეგრეთ წოდებული. მაშინ, როდესაც მკურნალობის ფონზე პირველი წლების მანძილზე 5 წელი, 6 წელი, 7 წელი შესაძლებელი არის ადამიანი სტაბილურად გრძნობდეს თავს, შემდეგ იწყება უკვე ეგრეთ წოდებული არასტაბილურობის პერიოდები, როდესაც მედიკამენტები არსებული მოქმედებს რაღაცა ხანმოკლე დროის მანძილზე, შემდეგ წყვეც თავის მოქმედებას. ამ შემთხვევაში არსებობს მეთოდები, რა თქმა უნდა, ასევე მედიკამენტური კორექციის ამ პრობლემების, მაგრამ თუ შესაძლებელი არის ოპტიმიზაციის შედეგად მედიკამენტური მკურნალობის
არ ხერხდება მაინც მოგვარება ამ პრობლემების, ამ შემთხვევაში აქ ჩაერთვება ტვინის ღრმა სტიმულაციის მეთოდი, რაც მნიშვნელოვნად ამცირებს ამ პრობლემებს. აქ მინდა აღვნიშნო ერთი რაღაცა კიდე, რომ მინდა რომ გაიგოს ასე ვთქვათ ფართო საზოგადოებამ, რომ ტვინის ღრმა სტიმულაცია ეს არ არის პარკინსონის დაავადებისგან, ესენციური ტრემორისგან ან რაიმე სხვა დაავადებისგან განკურნების მეთოდი. ეს არის მეთოდი, რომელიც არის მკურნალობის ერთ-ერთი საშუალება. მედიკამენტებთან ის პარალელურად საშუალებას იძლევა, რომ ადამიანის ცხოვრების ხარისხი მნიშვნელოვნად გაუმჯობესდეს. ის რომ ამ მეთოდით სარგებლობა კლინიკაში უკვე შესაძლებელია, პრინციპულად მნიშვნელოვანია როგორც კლინიკის ხელმძღვანელების, ასევე ავერსის კლინიკის ქართველი და უცხოელი პაციენტებისთვის. როგორც იქნება მოგვეცა საშუალება, რომ საქართველოში ჩატარდეს ეს მაღალტექნოლოგიური ოპერაციები, რომელსაც ძალიან ასე ვთქვათ ბევრი ფაქტორი განაპირობებდა ამ მისირთულის ჩატარება საქართველოში. მხოლოდ უცხოეთში იყო შესაძლებელი ამ ოპერაციების ჩატარება და ძალიან დიდ ხერხთან იყო დაკავშირებული. ჩვენთან გაცილებით იაფად შემიძლია ვთქვათ, რომ აქ ქირურგია, აქ არის გადამწყვეტი ასე ვთქვათ მომენტი და ეს პაციენტები ვთქვათ პარკინსონის მიტავადებულები ან ვთქვათ ესენციალური ტრემორიდან დისტონიის პაციენტები ძირითადად არიან სახლის პირობებში, მათი სოციალური ადაპტირება დამოკიდებული სწორედ ამ ოპერაციაზე. ან ჩეულებრები, სრულყოფილი მოქალაქეები ხდებიან, რომელსაც შეუძლიათ მუშაობაც, ასე ვთქვათ, ბევრი დადებითის მოტანა ქვეყნისთვის და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. და ინვალიდობიდან ბრუნდებიან ჩეულებრივ ადამიანებს. ეს არის ძალიან მთავარი ჩემი აზრით. ავერსის კლინიკაში ჩვენ უკვე ვზათავართ, ჩავატაროთ ტვინის ღრმა სტიმულაციები, ტვინის ღრმა სტრუქტურების სტიმულაცია, ეგრეთ წოდებული DBS ოპერაციები, პარკინსონიზმის, ესენციალური ტრემორის და დისტონიების შემთხვევებში. ხადია, ძალიან მნიშვნელოვანია ეს როგორც პაციენტებისთვის, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ავერსის კლინიკისთვის, ავერსის კლინიკისთვის თავიდანვე იყო და დღემდე რჩება პრიორიტეტად იმ მეთოდების დანერგვა, რომლებიც აქამდე არ იყო საქართველოში და რომელიც ძალიან ხელმიუწვდომელი იყო პაციენტისთვის, ან წარმოადგენდა სირთულეს უცხოეთში გამგზავრება, უცხოეთში ცხადია ბევრად უფრო ძვირიღეს მსგავსი მომსახურება. შესაბამისად, ჩვენ უკვე ჩვენ ნეიროქირურგთან, ჩვენ სპეციალისტებთან შეთანხმებით, რამოდენიმე წლის წინ დავიწყეთ ამ მიმართულებით მუშაობა, შევისწავლეთ ჯერ რა მდგომარეობა იყო სამედიცინო პაციენტების მხრივ, რამდენად მოთხოვნადი იყო ეს და სპეციალისტების რჩევით მივედით იმ დასკვნამდე, რომ აუცილებელი იყო ამის დანერგვა. ეტაპობრივად დავიწყეთ, რაღაც გარკვეული ეტაპი პირველ ეტაპზე შევასრულეთ, შემდეგ უკვე შევიძინეთ სათანადო აპარატურა, მოამზადეთ სპეციალისტი და კლინიკა უკვე მზად არის იმისათვის, რომ ეს მეთოდი დავნერგოთ. ბაშასე, კიდევ ერთი შესაძლებლობა პაციენტებს ავერსის კლინიკისგან და მორიგი მაგალითი იმისა, რომ კომპანია ავერსი მის ჩვილობილ კომპანიებთან ერთად აგრძელებს თქვენს ჯანმრთელობაზე ზრუნვას.